გუშინდელი დღიდან მთელი საქართველო ლაპარაკობს ტელეკომპანია იმედის დირექტორის აი ამ რუხაძის ინტერვიუზე რადიო თავისუფლებასთან. რადიო თავისუფლება არის განთქმული ამ სოდომიის მხარდაჭერით. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც ამერიკისგან ფინანსდება და ეს არის დასავლური ორგანიზაცია და ბატონი რუხაძე მიბრძანდა იქ კაცი რომელმაც ჩვენს წინააღმდეგ ტელეკომპანია სეზონის წინააღმდეგ საჩივარი შეიტანა მარეგულირებელ კომისიაში რომ ესე იგი ჩვენ გამოვიყენეთ სიუჟეტი ტელეკომპანია იმედიდან პრემიერის კონფერენციას ეხებოდა ეს და იქ სათაური იყო რომ საქართველოს დასავლური მარწუხებისგან თავისუფლდება და დღეს თვითონ მაგას საუბრობენ რომ თავისუფლებითო მაგრამ მაშინ სხვანაირი რიტორიკა იყო და ჩვენ გვიჩივლეს ხალხო ჩვენ ტელეკომპანია იმედმა საჩივარი შეიტანა მარეგულირებელ კომისიაში და დღეს ეს ნამდვილად აღარ მიყვირს იმიტომ რომ ეს კაცი ეს რუხაძე მივიდა ესე იგი ტელეკომპანია იმედში და აი რა ვიცი მე ესე იგი პატარა ბავშვი თავს იმართლებდა და აი შეურაცხყოფელი იყო მისთვისაც ალბათ ეს მაგრამ რა ვიცი ხა მას თუ ღირსება აქვს შეიძლება აქვს თუ მაგრამ არ ვიცი აი ამ სოდომიაზე და აი ამ LGBT გამყინებაზე რო არის საუბარი ნახეთ ერთი რა კითხვებს უსვამ ჟურნალისტი მას საუბარია თქვენ შვილზე რომელიც ღია ლესბოსელი ქალია და ცხოვრობს ქალთან ერთად ჩემ შვილზე ავლაპარაკობ რა როგორა მე ყავს სამი შვილი სამი ძალიან მიყვარს გენერალური ხალხი ეს ანიშნავს მე და ჩემი შვილები ერთნაირად ვფიქრობთ ყველაფერზე და ხშირად მე რაღაცაზე ვკამათობთ თუ გინდათ LGBT თემაზე ვილაპარაკოთ მე ეგ თემა ნაკლებად მაწუხებს მაგრამ საქართველოს მოსახლეობის ნაწილს ეს აწუხებს და ამიტომ იმედის ამ თემას მე ეს არის მამების და შვილების პირად ამბავს შევეხო და არ კითხავდით თქვენს ქალიშვილზე პირდაპირ იმ შემთხვევაში რომ ის არ იყოს ღია ლესბოსელი შეხედე თქვენ ამაყი მშობელი ხართ თქვენი შვილი ამაყობს ჩემ შვილზე იმდენი წყვილმათალი იწერება რომ მე 10 ამას გეტყვით 10 იმას გეტყვით ახლა ჩემი შვილი აიყვანა სულმე და რაღაცა ხო ჩემ შვილის შემოძახზე არ ვილაპარაკებ ეს არის სხვა თემა აბსოლუტურად საქართველოს უნდა ეს არის მამების და შვილების ბრძოლის თემა აი რატო უნდა მიხვიდეთ აი ამ ბოდიში და რადიო თავისუფლებაში და რატო უნდა არჩიო შენი ოჯახის საქმეები და აი რატო უნდა იყო თავდაცვით რეჟიმში ჩემთვის ეს არის გაუგებარი იცით ეხლა მე ამ კაცის ძალიან კარგად მესმის და მეწოდება კიდევაც ეს ადამიანი იმიტომ რომ მშობლებს არ შეიძლება შვილების გამო პასუხი მოვთხოვოთ იმიტომ რომ იცით რა არის თუ ბუნებამაც არ უშველაო ნათქვამია და ბუნებამ თუ არ უშველა სწავლა განათლება რაც არ უნდა მისცე ადამიანს არაფერი არ გამოვა და რატო მიდიხარ შვილო ამ ტელეკომპანია იმედში და ახსარებას რატო აბარებ მაინტერესებს ესე იგი რადიო თავისუფლებას რატო აბარებ ახსარებას იქ ტელეკომპანია არა გაქვს ამხელა ტელეკომპანია გაქვს თუ რამის თქმა გინდა თქვი სად მიდიხარ ვისთან მიდიხარ სოდომიის პროპაგანდისტთან და მახსენდება ცნობილი ქართული ფილმიდან პასაჟი მონანიებიდან და აი ეს შეესადაგება ნამდვილად რუხაძეს რა იყო შვილიჩე? ახსარებაზე მოვედი თქვენთან მოძღვარი. სოდველი ვარ გაურებული. ადამიანი მას შემდეგ არის გაურებული აგრძელული ნაყოფი რომ იგემა და ბოროტისა და გეტილის ცოდნა შეეძინა. გაურება თავისთავად არა დიდი სულვა. არამე სხვა გაურებაზე მოიხსენებთ. შეგნება მაქვს გაურებული შეგნება. ათეიზმს ვქადაგებ ამავე დროს ჯვარსაც ვატარებ. იქნება ამიტომ აირია ჩემი ცხოვრება. სწორედ კლუბში ათეიზმის ქადაგების შემდეგაა მიზანშეწონილი ეკლესიაში სიარული და ცოდვების მონანიება. არა თქვენ ვერ გამიგეთ. მე ის მაწუხებს მოძღვარო რომ მორალური პრინციპები თანდათან გამიქრა. ჩემთვის აღარ არსებობს განსხვავება სიკეთესა და ბოროტებას შორის. წმენა დავკარგე, წმენა. ზადვარ ყველას ყველაფერი მეუდეო და ყოველგვარი სიბილწე გავამართლო. ზადვარ ადამიანს მეუდეო დასმენა, ვერაგობა, სიცრუე, აშკარად ყოველი და სხვა ამგვარი სუმდაბლური მოქმედება.
მას ქრისტე ყოფილ ხარ შვილი თემოდა რა გაქვს გამდურავ ხომ არცრო არა სრულ სიმართლეს მოგახსენებთ ეგრე გონია ვისატოვებ შეგლახაჭე მე ხომ ვიცი ვინმე რომ გადაგეგოვოს ისე გადათელავდა გადაგეგა უკან არ მოიხედა და თუ ვინმე მსილა გაგაცნა მეორე ლოყაც კი არ მიუჩვე ვისაც გლიჯავ ყბას ჩამოუღე შენაირებს ადა გაორების უნარი ორივე პეტრზე არ კიდია შეკეთეს და ბოროტებაც გაორება კი არ გაწუხებს შენ ახლა შიშმა შეგჯამა შიშმა რა შიშმა საკუთარი თავის შიშმა თელი ცხოვრება სახელმწიფონელი თითით საჩვენებელი ოჯახით ამაყობი და უცებ ერთი ხელის მოსმით ყველაფერს კარგად არა კი მამა საფლავიდან მოგიგდეს ძალაუფლება ხელიდან გეცლება ერთადერთი შვილი აგიჯანდა ყველაფერი ის რისგანაც შედგებოდა საამაყო სახელი აბელ არავითარ ხელიდან გისხობება და რჩევი მარტო და უსუსური და უმწეო არა კი შიშმა შეგზარა მარტოობის გიხმა ვინაიდან ურწმუნო კაცი მარტობაში ხოლო და მხოლოდ სიკვდილზე ფიქრობს მიშენია რაღაც სიცარიელია ირგულევ თელი ცხოვრება გაურბევა რამ სიცარიელეს სულთოლთმა გწობცურო ოჯახით საქმეც ხოლო თავის მოტყუება რომ მარტო გარდარჩა რომ არ იდეკრო რაზე რაღაც ყველაზე მთავარზე ვინახარშა ისთვის ცხოვრობ რაზე რეაქციონს არსებობს ვინახარშა ისთვის ცხოვრობ Mosul var site mevakalevet. Razgaz voyşev, nakşi surene sevdiğanebem. Ekhovici, xola perisev kalakoji çalgebada böyle burada gagrzerem, ცხოვრებას. Çodveb sinanieb, akari xar xola peri. Ძველი დრო იყოს მე კი ვიცი, რასაც გიზამდი. იოჯო ხაჩი გიკრავდი და პირდაპირ რეიცი. ვინახარ შენ? შენ ვინახარ? ვერ ვიცანი ბიჭო. ახსენებისთვის ეშვაქსი ახლე? აი ზუსტად მიესადაგება ეს პასაჟი ამ პიროვნებას. ეხლა სანქცირებებზე დაიწყო საუბარი დასავლეთმა და შიშმა მიიყვანა რუხაძე აი ამ ამერიკულ კომპანიაში რადიო თავისუფლებაში რომ ეხლა უნდა წარმოაჩინოს თავი როგორი კარგი მამაა რომ აი ლესბოსელი შვილი რო ყავს იმასთანაც კი რაღაც კარგი ურთიერთობა აქვს და საერთოდ მისთვის ეს ადამიანები არ არის რაღაცა განყენებული გესმით და ისიც კითხვა ეს თავის აი ამ გამოსვლაში ეხლა მთლიან ინტერვიუს მე ვერ შემოგთავაზებთ მაგრამ მინდა შემოგთავაზოთ ნაწყვეტი რაც ამ ვაჟბატონმა განცხადება გააკეთა მინდა რომ აი ამის შესახებ წაგიკითხოთ ამონარიდი მისი ესე იგი ინტერვიუდან მეგობრებო რომელზეც მან ისაუბრა აი ამ თავის გამოსვლაში და აი ამ შემზარა მე აი ამ განცხადებამ ეს არაფერი იმასთან შედარებით მან რა სიტყვებიც იხმარა აი ამ თავის გამოსვლაში რადიო თავისუფლებასთან ესე იგი ეს კაცი იძახის ის კვირა როცა იმეთთან შეხება არა მაქვს ჩემთვის უფრო კაი კვირა ვიდრე როცა მაქვს შეხება
იმიტომ რომ როგორც წესი, როცა იმედთან შეხება მაქვს, ეს არ არის რაღაც პოზიტიური, უფრო ნეგატიური თემა. რაღაც ხდება, რაღაც არის. მაგიტომაც მოიშორა ინა გუდავაძემ და ბადრის ოჯახმა, ჯერ ფული გიჯდება და მერე პოზიტივი კი არ მოაქვს. სულ დაძაბულობა, სულ რაღაცაში ხარ გარეული. ამიტომ მითხრეს, რომ ირაკლი, შენ თუ გინდა წესიერად დავიშალოთ, წაიღე ეს ტელევიზია. ამის მერე ეს მაქვს, მე თუ ვიპოვე ვინმე რომ დავშორდე და გავატარო, შეიძლება გავატარო, მაგრამ ჯერ ასეთი არ მყავს. მეგობრებო, ეხლა გესმით თქვენ რა ხდება. ეს კაცი აი როგორც ვირთხები, როდესაც გემი ჩასაძირად ემზადება და გადახტომისთვის ემზადებიან, მაგრამ მას გონია რომ ეს გემი იძირება, სინამდვილეში ეს გემი არ იძირება. ემზადება გადასახტომად. ესე იგი, ჯერ რატო უნდა ილაპარაკო ისეთი კონფიდენციალური თემა, რომელიც ეხება ტელეკომპანია იმედს, რომ მაგალითად, ესე იგი, აი ბადრიმ რა მითხრა წაიღე, რატო ამზეურობ ასეთ დეტალებს? რატო შეურაცხყოფ შენ ბადრი პატარკაციშვილის ოჯახს და მის სულს? შენ ვინ მოგცა უფლება, რომ ბადრი პატარკაციშვილის, აი ამ სულმნათი, ამ დიდი ადამიანის სულს მიაყენო შეურაცხყოფა? ტელეკომპანია იმედი იყო ის იმედი, რომელიც ასხივებდა საქართველოში, როდესაც ბადრი პატარკაციშვილი იყო. აი დღესაც ეხლა გადის მაგალითად ტელეკომპანია იმედზე, აი სერიალი ქართული ცხელი ძაღლი. გარდა იმისა, რომ ეს საინფორმაციო დატვირთვა ქონდა, რამე თუ სერიალები გადაღებული არის ისეთი, რომელიც აი რამდვილად ადამიანები რაღაცა პოზიტიურად არის განწყობილი ფილმები, ეს ბადრი პატარკაციშვილის დროს შეიქმნა. იმედი მარტო პროპაგანდისტული მანქანა არ ყოფილა. იმედი იყო უამრავი კარგი რაღაცის შემქმნელი ფილმების, ეს იყო მუსიკა, რამდენი კლიპი შეიქმნა, რამდენი ადამიანი გადაარჩინა ბადრიმ, როდესაც აი მსახიობ მომღერლები მშიერიკუტებოდნენ და საბოლოოდ არც ერთი მაგას გვერდში არ დაუდგა, როდესაც გაუჭირდა, მხოლოდ დასაფლავებაზე მივიდნენ, ნამდვილად რაღაც ნამუსმა შეაწყვეტა. რატო ყვები ამ დეტალებს? ეს იმედი გადასაგდებია და შესატენე, ეს იგი შემომტენესო რა იმედიო რა. და ეხლა რა უნდა უთხრა შენ იმ თანამშრომლებს, რომლებიც დღეს-ღამეს ასწორებენ, მიდიან აქციებზე იქ და ესე იგი ფაქტობრივად წირავენ სიცოცხლეს, იმიტომ რომ აი ამ ნაც ჯალათების დიდი დარტყმის ქვეშ არის და კაცი გამოდიხარ და ლაპარაკობ აი ამას და ამის მერე როგორ უნდა ელაპარაკო შენ ჟურნალისტი? იმედს არ უყურებ, რაღაცა თუ არა ეხლა განსაკუთრებული თუ არ ხდება, მაგრამ იმედი ნიუს უყურებ. იმედს არ ესე იგი კაცი ტელეკომპანიას ფლობენი გამოდის და იძახის მეო იმედს არ უყურებო. აბა რას უყურებ? მაინტერესებს შენი არის ეს კომპანია და თუ არ უყურებ, რატო ლაპარაკობ ამასთან მტრის ცისკუზე, რატო ასხამ წყალს? არა, თუ არ უყურებ შედალოცვილო, მაშინ ვერ გავიგე, ეს დაიტოვე რაღაცა, რატო უნდა გამოფინო შენი რაღაცა ბინძური საცვლები, რაც გაგაჩნია, რატო უნდა გამოფინო, მაინტერესებს. აი რატო უნდა გამოფინო? რა არის ეს? ეს არ არის ღალატი მეგობრებო და ეს კაცი ჩვენ გვიჩიოდა პატარა ტელეკომპანიას რომელიც სიმართლის სადარაჯოსია მარეგულირებელ კომისიაში შეიტანა საჩივარი ჩვენ დასჯას ითხოვდა ჩვენ არც მილიონები მიგვიღე არც დაფინანსებები და ვართ სიმართლის მხარეს ბევრისთვის ეს სიმართლის თქმა და სიმართლის სადარაჯოზე ზოგიერთი ტვინგაყინულისთვის არის რომ რაღაცა ვიღაცას ჩვენ რაღაცა მაამებლად მოქმედებთ მაგრამ ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ როცა საჭიროა ხელისუფლებას ურტყამთ მაგრამ როცა მთელი რამის ევროპა ამერიკის შეერთებული შტატებმა საქართველოს წინააღმდეგ იბრძვის ამ დროს მორალური უფლება არ აქვს რომ ეხლა ჩვენს კიდე დავარტყათ ხელისუფლებას და ჩავწიხლოთ ხელისუფლებას და ეს კაცი თავისი ტყავის გადარჩენის მიზნით ვაიმე მეც არ დამასანქციონო გამოდის და ლაპარაკობს იმის შესახებ რომ აი იმედში მაგალითად ესე იგი ის არ უყურებს და სიამოვნება არ აქვს და რომ მხოლოდ რაღაცა ისა დაძაბულობა მოაქვს იმედს იმედ შეთვის დაძაბულობა მოაქვს სამარცხვინო ტელევიზიათ აქციე ბადრის დროს ქართული ფილმები გადიოდა და შე თურქული სერიალებით გავსე ტელეკომპანია იმედი დღეს რო ჩართავ ტელეკომპანია იმედს, ესე იგი დაზეპირებული გვაქვს ჩვენ იმ ფილმების უკვე თითეული ტექსტი, იმიტომ რომ არაფერი არ შეუქმნია იმედს. არაფერი, აი ბადრის მერე ფაქტობრივად იმედში არაფერი არ შექმნილა.
და არ შეგეძლო ის რაღაცა სულელურ სერიალებს რო ყიდულობ თურქეთიდან ამდღარიყავი ფილმი გაგეკეთებინა ეს მსახიობები ქუჩაში რო დარბიან ტიტულები და იყვირიან მიშა-მიშაო დასაქმდებოდნენ და მაგდის დრო არ ეკდებოდათ მიშა-მიშა ეყვირათ კაცი გამოდის პირველი პროპაგანდისტი ტელევიზია ვინც არის იმედი იმიტომ რომ ფაქტობრივად დღეს სამთავრობო ტელევიზია კი ეს კერძო ტელევიზია მაგრამ ეხა პირველი არხი გიდაქონია აჭარა ერთადერთი მთავარი ძირითადი პროპაგანდისტი არის ტელეკომპანია იმედი და გამოდის ფლობელი და მე არ უყურებო ამ ტელევიზიასო კაცო რაღაცა სადღაც თუ შევა და მხოლოდ რაღაცა ნეგატივი მოდისო და რაღაც დაძაბულობა მოდისო რა ეს მეგობრებო არის აი იმ კოლექტივის შეურაცხყოფა ვინც გადის გადაღებაზე იმ დაძაბულ რიტმში და ხვალ შეიძლება თავში ქვა მოხდეს ადმიღაცამ რაღაცა ჩაარტყას ეს არის იმ კოლექტივის შეურაცხყოფა პირველ რიგში მე ხლა აი აქიდან ჩემი ტელეკომპანიიდან მინდა სოლიდარობა გამოუცხადო ტელეკომპანია იმედის იმ ჟურნალისტებს რომლებიც სიმართლის სადარაჯოზე არიან და ბოლო თუ არ გინდა ეს ტელეკომპანია შედალოცულო ადექი და მართლა გაყიდე რა მილიხა შენ გინდა ეხლა გაკეთდე და მილიარდებს ითხოვდა ეხლა თუ ასე გზარავს ტაჯვას გაყენებს და მე რატო იძახი ამ ყველაფერს ვისთან მტერთან იძახი ამ ყველაფერს რა გინდა შენი შვილის ესე იგი პრობლემა რაღაცა თუა რატო უნდა მოყვე ტელეკომპანია იმ რადიო თავისუფლებაზე რომ შენი შვილი ლესბოსელია რატო უნდა მოყვე რომ იმედი ტანჯვას გაყენებს რატო უნდა მოყვე ეს ყველაფერი ეს კაცი არასდროს არ მიმაჩნდა ჭკვიანად მაგრამ ეხლა ხო დარწმუნდით ვინც ყოფილა ამიტომაც არის იმედი დახურული ყველა იმ ადამიანისთვის მეგობრებო ვინც სიმართლის სადარაჯოზეა მე არც გამიკვირდება ეს კაცი საერთოდ ფარულალიაში იყოს დაცებთან და ხვალ გამოვიდეს და თქვას რომ იცით რა არის მე ძალას მატანდნენ და იმიტომ იყო ესეთი გადაცემები თორე გულის სიღრმეში მიშას სურათი მიდევსო აგერო იმაშიო კოსტუმშიო ესეც კითხვას არ გამიკვირდება იმიტომ რომ როგორ შეიძლება ტელეკომპანია რომელიც არის რეიტინგით ნომერი პირველი საქართველოში მას არ უყურებდა თურმე დაძაბულობა მოაქვს ამ ყველაფერს ეს არის ბადრი პატარკაციშვილი მიწაში ტრიალებს ახლა ამისთვის არ შეუქმნია ბადრი პატარკაციშვილს იმედი რომ ვიღაცას მე იმედის შერცხვენოდა და მე მინდა რომ ის იმედი ვიხილო რომელიც იყო ადრე სააკაშვილის ხელისუფლების პირობებში როდესაც მე სააკაშვილის წინააღმდეგ ვიბრძოდი იმედი ჩვენ გვაშუქებდა და მოდიოდა მისი გადამღები ჯგუფი და მე რომ მოკვდა ბადრი პატარკაციშვილი კარგად ვიცით რომ ხელში ჩაიგდო სააკაშვილმა ეს ტელეკომპანია შეიძლება ხალხო თავარი ესე იგი ვინც არის პროპაგანდისტი გამოდიოდეს იმის ხელმძღვანელი და ლაპარაკობდეს რაღაც სისულელეებს რომ თურმე ტანჯვას აყენებს ეს იმედი ბევრი ადამიანის ლუსტრაციას ხედავ ჩვენ და კიდევ ბევრი ადამიანის ლუსტრაციას ვიხილავთ რა იმიტომ რომ შიში ოხერია როდესაც შენი ფული შეიძლება ჩალათ იქცეს და შეიძლება დაგასაქციროთ შეიძლება 1000 უნამუსობაზე მოაწერო ხელი. აი ეს არის ყველაზე ცუდი.